დასჯილახსრულების დეპარტამენტის მრჩევლის სკანდალური განცხადებები. Თუ ვინმეს ინტერესში იყო რეალურად ამის დამალვა, ეს არის დარბაისელი. მისი დავალებით გაიყვანეს ვანო მერაბიშვილი საკნიდან და მოიხმარს თუ არა ნარკოტიკებს უცხების უფროსი დიმიტრი დარბაისელი. მოვითხოვ ხუთ თემაზე პასუხის გაცემას. ეს არის მატერიალური ბაზის გახარჯვა, ეს არის ნარკომანია. რა ინფორმაცია მიაწოდა ლალი მოროშკინამ სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოს და რის შესახებ აპირებს საუბარს პირადად პრემიერ-მინისტრთან? აქვს თუ არა კავშირი სასჯელახსრულების დეპარტამენტში გაცემულ მაღალ პრემიებთან სოზარ სუბარს და როგორ მოხდა ეს ინფორმაცია ნაციონალური მოძრაობის ხელში? ლალი მოროშკინა არჩევანში, ინტერვიუ ხმაურიან თემებზე. მე რუსთაველი ვარ. ეროსი კიცმარიშვილი რუსთავის მერის თანამდებობაზე იყრის კენჭს. მე მაქვს ის ხედვა, რომელიც ამ ქალაქში დღეს არსებულ მოთამაშეებს არ შეუთავაზებია. როგორ აპირებს ქალაქის თვითმმართველობაში უმრავლესობით მოსვლას პარტია ჩვენი საქართველო, რომელშიც ქართული ოცნების ათეულობით წევრი და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი დამფუძნებელიც გადაბარგდა? მერობის კანდიდატის საარჩევნო დაპირებები, გაორმაგებული ბიუჯეტი, 10,000 ახალი სამუშაო ადგილი და გაზრდილი პენსიები. ეროსი კიცმარიშვილი რუსთავი ორზე, ვრცელი ინტერვიუ არჩევანში. ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია, თვითმმართველობის არჩევნებისთვის გაერთიანებული ხუთი პოლიტიკური ძალა. ჩვენ ლადის ძალა, რომელიც პროგრესისაკენ მივიდა. თბილისის მერობის კანდიდატი, ადამიანი, რომელიც ომბუდსმენობისთვის იბრძოდა, დედაქალაქის მთავრობის სათავეში მოქცევას შეეცდება. როგორ აპირებს დიმიტრი ლორთქიფანიძე ამომრჩეველთა ხმების მიღებას? სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების დაძლევა, ეს არის უმთავრესი ამოცანა, რომელიც ქალაქის მერის წინაშე უნდა იდგეს. კოალიციის ყველა კანდიდატი ერთ გადაცემაში, ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია არჩევანში.